ქალაქ ხერსონის მოსახლეობამ რუსი ოკუპანტების ხელში გაიყვიძა. შავ ზღვაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საპორტო ქალაქი პირველი დიდი ქალაქია, რომელსაც ახლა რუსები აკონტროლებენ. რუსეთის არმია მომატებული სიხშირით ბომბავს უკრაინულ ქალაქებსაც. მარიუპოლის მერი თავდასხმებს დაუნდობელს უწოდებს. დედაქალაქში მოსახლეობა თავშესაფრებშია ჩასული. ამავდროულად უკრაინის საჰაერო თავდაცვის ძალებმა ჩამოაგდეს რუსული რაკეტა, რომელსაც მიზნად ქალაქში არსებული მართვის ერთ-ერთი პუნქტი ჰქონდა ამოღებული. უკრაინის საგანგებო სამსახურის ინფორმაციით რუსული აგრესიის დაწყების შემდეგ კონფლიქტს 2000-ზე მეტი მშვიდობიანი მოსახლე ემსხვერპლა. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ განადგურებულია ასობით შენობა, მათ შორის საავადმყოფოები, საბავშვო ბაღები, სახლები და სატრანსპორტო დაწესებულებები. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა ბალტიის ქვეყნებსა და მოლდოვაში ვიზიტის წინ განაცხადა, რომ რუსეთი შესაძლოა გამიზნებით ესხმის თავს მშვიდობიან მოსახლეობას. We've certainly seen in the past that ჩვენ რა თქმა უნდა წარსულშიც გვინახავს, რომ რუსეთის ომის ერთ-ერთი მეთოდი აბსოლუტურად ბრუტალურია. რუსეთი ცდილობს მოსახლეობის დაშინებას და ხანდახან ეს ნიშნავს ამ მოსახლეობის მიზანში ამოღებას. And that includes at the very least რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრამ უპრეცედენტო ეკონომიკური სანქციები გამოიწვია. შედეგებთან გასამკლავებლად პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი აგრძელებს შეხვედრებს რუსეთის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. ამავდროულად დასავლეთ უკრაინაში ქალაქ ლვოვში ბერძნული მართლმადიდებლური ეკლესია შემოწირულობებს აგროვებს მათთვის, ვინც წინა ხაზზე იბრძვის. მოსალოდნელია რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებების გაგრძელებაც.